ეს ალმებით განაგრძობთ სწავლის თეორიების განხილვას და დღეს ჩვენ განვიხილავთ ბანდურას სოციალურ-კოგნიტურ თეორიას, სწავლის სოციალურ-კოგნიტურ თეორიას. როგორც გახსოვთ წინა ლექციაზე, ჩვენ განვიხილეთ სკინერის ოპერანტული განპირობებულობის თეორია. მიიჩნევენ, რომ ამ თეორიის უდიდესი პოპულარობა ძირითადად ბიჰევიორისტული ტექნიკების დანერგვით არის განპირობებული. მაგალითად, სწავლებაში, ფსიქოთერაპიაში. მართალია, სკინერის თეორიის თანამიმდევრულობა, თუ შეიძლება ასე ითქვას, უდიდეს პატივისცემას იმსახურებს, მაგრამ ბიჰევიორისტული თეორიის ნაკლი თავად ბიჰევიორისტების შემდეგმა თაობამაც აშკარად იგრძნო, რომ არაფერი ვთქვათ შემდეგ პერიოდში გაჩენილ სწავლის სხვა თეორიებზე, ეს გახლავთ კოგნიტური და ჰუმანისტური თეორიები. მოგვიანებით ჩვენ ასევე ვნახავთ იმას, რომ ამ მიმდინარეობას სერიოზულად გააკრიტიკებს დიმიტრი უზნაძეც განწყობის თეორიის დამუშავებისას. ქცევის ბიჰევიორისტული ახსნა უფრო არასრულია, ვიდრე არაზუსტი, აღნიშნავს კანადელი ფსიქოლოგი ალბერტ ბანდურა, რომელმაც გააფართოვა ბიჰევიორიზმის მიერ დამუშავებული სწავლის თეორიის დიაპაზონი და შექმნა სწავლის სოციალურ-კულტურული კოგნიტური თეორია. შეიძლება ითქვას, რომ ბანდურას თეორია წარმოადგენს ერთგვარ შემაერთებელ რგოლს ბიჰევიორიზმსა და კოგნიტურ მიდგომას შორის, რადგან ის არის ქცევის კოგნიტივისტური კონცეფცია. როგორც ვიცით, ბიჰევიორისტული შეხედულების მიხედვით, ადამიანი სწავლობს საკუთარი გამოცდილების საფუძველზე. სწავლის სოციალურ-კოგნიტური თეორიის მიხედვით, ადამიანს შეუძლია ისწავლოს არამხოლოდ საკუთარი ქცევის შედეგებიდან გამომდინარე, არამედ სხვათა მოქმედების დაკვირვებითაც, არაპირდაპირი განმტკიცების გზით, რაც რასაკვირველია დახარჯული ძალების და დროის ძალიან დიდ ეკონომიას იძლევა. ბანდურას სწავლის სოციალურ-კოგნიტური თეორია მოიცავს ისეთ კოგნიტურ ფაქტორებს, როგორებიცაა რწმენები, მოლოდინები, მოტივაცია, მე-კონცეფცია. მისთვის სწავლა შემეცნებითი სტრუქტურების კომპეტენციაა. თვითეფექტიანობა გაგებულია როგორც ცნობიერი წარმოდგენა ან მსჯელობა საკუთარ შესაძლებლობებზე, მოტივაციაც კოგნიტური პროცესების წყალობით წარმოიქმნება, მიიჩნევს ბანდურა, და ადამიანის მოტივაციაში მთავარი ისაა, რომ მოქმედება უშუალო გამტკიცების გარეშე ხორციელდება. ადამიანს შეუძლია იწინასწარმეტყველოს მომავალი ქცევის შედეგები და სათანადო ქცევა განახორციელოს ამის შედეგად. ამ უნარის საშუალებით ადამიანებს შეუძლიათ განჭვრიტონ ქცევის შესაძლო შედეგების ხვის მაგალითზე და თავიდან აიცილონ არასასურველი შეცდომები. ბანდურას აზრით, ადამიანის ფუნქციონირებას არ განსაზღვრავს მხოლოდ გარეგანი ფაქტორები და არც მხოლოდ შინაგანი ფაქტორები. ადამიანების ფუნქციონირებას განსაზღვრავს პიროვნული ფაქტორები, გარემო და ქცევები. პიროვნულ ფაქტორებში მოიაზრება რწმენები, მოლოდინი, დამოკიდებულებები და ასე შემდეგ. გარემოში გარეგანი დეტერმინანტები, მაგალითად დაჟჯა და წახალისება, ქცევათა შედეგები, სხვა ადამიანები, ფიზიკური ადგილმდებარეობა და ასე შემდეგ. ქცევაში კი ინდივიდუალური ქმედებები, ვერბალური გამონათქვამები და სხვა. ყველა ეს ფაქტორი გავლენას ახდენს ერთმანეთზე და ბანდურა ამ პროცესს უწოდებს ურთიერთ დეტერმინიზმს. ერთის მხრივ პიროვნების ქცევა მის ინტელექტზე, ემოციებზე, განწყობებსა და მოთხოვნილებებზე არის დამოკიდებული, მაგრამ მეორეს მხრივ თვითონ გარემოც უზარმაზარ გავლენას ახდენს ადამიანის ქცევაზე. მაგალითად, გარემოს ზეგავლენა და მისი დაღი ატყვია პიროვნების ცოდნის მარაგს,
ქცების რეპერტუარს და ასე შემდეგ. ტელევიზიიდან, უფროსებიდან, მშობლებიდან, ქუჩიდან და მოკლედ გარემოდან უზარმაზარი ზეგავლენა მოდის, რითაც ადამიანი სწავლობს და ითვისებს ამა თუ იმ ქცევას, ჩვევას, ინფორმაციას, მაგრამ როგორც ზემოთ თქვით, თვითონ ადამიანის ქცევაც ახდენს ზეგავლენას გარემოზე. თუ პიროვნული ფაქტორები, ქცევა და გარემო ერთმანეთთან მუდმივ ინტერაქციაში არიან, მაშინ ეს ციკლი პროგრესული და უწყვეტია. ამ იდეიდან გამომდინარე, ერთი წუთით დავფიქრდეთ, რა დიდი ძალა აქვს საკლასო ოთახში მასწავლებლის და მოსწავლეების პიროვნების, საკლასო გარემოსა და მათი ქცევების ურთიერთდეტერმინიზმის, ურთიერთდამოკიდებულებას. ეს არის ურთულესი პროცესი, რომელიც განსაზღვრავს მათ ფუნქციონირებას. მაინც როგორ სწავლობს ადამიანი ბანდურას თეორიის მიხედვით, რას გულისხმობს სწავლა? ბანდურა უპირველეს ყოვლისა ახასიათებს სკინერის ოპერანტული განპირობების თეორიას და აღნიშნავს, რომ ამ თეორიაში გარეგანი მოტივაცია აუცილებელი სწავლისთვის. ბანდურაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს გარეგან განმამტკიცებლებს, მაგრამ მათ არ თვლით ერთადერთ ხერხად, რომელიც უზრუნველყოფს ქცევის შეძენას, შენახვას და ცვლილებებს ქცევაში. ადამიანები სწავლობენ არამარტო საკუთარი მოქმედების შედეგებზე დაყრდნობით, ეს არის ოპერანტული განპირობების პრინციპი, როგორც გვახსოვს, არამედ ისინი აკვირდებიან სხვათა ქცევას, ბაძავენ მათ, ამრიგად ჩვენი ქცევა ასევე მნიშვნელოვნად რეგულირდება მოსალოდნელი წარმოდგენებით, მოსალოდნელი შედეგებით, ჩვენი ფსიქიკა ამის შესაძლებლობას ნამდვილად გვაძლევს. მაგალითად, ხანძრის გაჩენამდე ადამიანი აზღვევს სახს ან მანქანას, ვიდრე ვთქვათ, მანქანას მოპარავენ ან სახლი დაეწვება. სოციალური კოგნიტური თეორიის ბირთვს წარმოადგენს დებულება იმის შესახებ, რომ ქცევის ახალ ფორმებს შეიძლება ჩვენ დავეუფლოთ უშუალო გამოცდილების გარეშეც სხვაზე დაკვირვებით. სწორედ დაკვირვებისა და მიბაძვის გზით ხდება მანერების ჩაცმის, თუ ვარცხნილობის სტილის და ასე შემდეგ უამრავი რამის დამკვიდრება და მოცემული კულტურისთვის მისაღები ქცევების დასწავლა. ბანდურა განასხვავებს ვიკარულ დასწავლას და სუფთა მიბაძვას. ვიკარულ, ანუ ჩანაცვლებულ დასწავლას და სუფთა მიბაძვას. სუფთა მიბაძვის დროს მიმბაძოს არ ესმის იმ ქცევის მნიშვნელობა, რომელსაც ბაძავს. ეს ახასიათებს ცხოველებს, პატარა ბავშვებსაც, რასაკვირველია და უნდა ითქვას, რომ ამას თავისი დადებითი ღირებულება გააჩნია, როგორც ცხოველის, ისე ბავშვის განვითარებისთვის. ეგრეთ წოდებული ვიკარული დასწავლისთვის კი ისაა დამახასიათებელი, რომ სუბიექტი ხვდება მისაბაძი ქცევის მნიშვნელობას და შეგნებულად ბაძავს სხვა ადამიანს. ბანდურას აზრით, სწავლა სწორედ ამ უკანასკნელზე უნდა იყოს რასაკვირველია დაფუძნებული. მოსწავლე შეიძლება ხედავდეს სხვების წახალისებას გარკვეული ქცევის გამო და ამან გაზარდოს მის მიერ ქცევის განხორციელების ალბათობაც. მაგალითად, თუ თქვენ შეაქებთ ორ მოსწავლეს მათ მოხსენებაში ლამაზი ილუსტრაციების ჩართვისთვის, რამდენიმე მოსწავლემ, რომლებიც აკვირდებიან თქვენ შექებას, შეიძლება შემდეგ ჯერზე თვითონვე მოიტანონ ილუსტრირებული მოხსენებები და ჩაგაბარონ. სატელევიზიო რეკლამების უმრავლესობა, მინდა გითხრათ, რომ სწორედ ამ ეფექტზეა აგებული. ადამიანები რეკლამაში ძალიან კმაყოფილები ჩანან იმით, რასაც აკეთებენ და ნავარაუდევია, რომ მაყურებელსაც იმავეს გაკეთება მოუნდება, თუ შეიძლება ასე ითქვას. ან ასეთი მაგალითი რო ავიღოთ, თქვენ მაგისტრალზე სიჩქარეს აღარ გადააჭარბებთ, როცა ნახავთ, როგორ დააჯარიმეს ამისთვის რამდენიმე ადამიანი. ოპერანტული გამტკიცებისა, ეს ბიჰევიორისტ უკავშირდება, არაპირდაპირი გამტკიცების გარდა, რომელზეც ბანდურა მიუთითებს,
ბანდური ასევე მიუთითებს, რომ არსებობს თვითგამტკიცების კიდევ ერთი ფორმა და გამტკიცების კიდევ ერთი ფორმა და მას თვითგამტკიცება უწოდებს, რომელიც გულისხმობს საკუთარი განმამტკიცებლების კონტროლს. ამ სახის გამტკიცება ძალიან მნიშვნელოვანია სასწავლო პროცესისთვის, როგორც მოსწავლისთვის, ისე მასწავლებლისთვის, და ფაქტია, რომ ჩვენ გვინდა ჩვენი მოსწავლეები უკეთესი იყვნენ არა მხოლოდ იმიტომ, რომ გარკვეული ჯილდო მიიღონ ან სხვისი წარმატება მათთვის სწავლის მოტივატორი გახდეს, არამედ უპირველეს ყოვლისა, რომ მოსწავლეებმა დაფიქსირონ თავიანთი კომპეტენტურობის ზრდა და ამით გარკვეული მორალური სიამოვნება მიიღონ. მასწავლებლებისთვისაც ძალზე მნიშვნელოვანია ეს მომენტი. თვითგამტკიცება შემიძლია გითხრათ, რომ ხშირად მათთვის საქმიანობის გაგრძელების ერთადერთი იმპულსია. ადამიანს, რომელსაც აკვირდებიან, მოდელს უწოდებენ, ხოლო მოდელზე დაკვირვების გზით ადამიანის მიერ გარკვეული მოქმედებების ან ქცევის ათვისების პროცესს კი მოდელირება ეწოდება. თვითონ ტერმინი მოდელი თანაბრად აღნიშნავს როგორც რეალურ ადამიანს, ვის ქცევასაც ჩვენ ვაკვირდებით, ეს შეიძლება იყოს ჩვენი მეგობარი, მშობელი, ძმა და მასწავლებელი და ასე შემდეგ, ადამიანები, რომლებიც რეალურად ჩვენ გვერდით არსებობენ, ასევე სიმბოლური გმირები, მაგალითად ან ფილმის ან რომელიმე ნაწარმოების გმირი. ეს სიმბოლური მოდელები ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც რეალური ადამიანები ჩვენ გვერდით არსებულნი და ძალიან ხშირად მოსწავლეებისთვის სწორედ მისაბაძი ასეთი მოდელები ხდებიან. მოდელზე დაკვირვების გზით ბავშვი არაპირდაპირ ითვისებს გარკვეულ ემოციურ რეაქციებსაც. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ბავშვები დაკვირვების გზით სწავლობენ არა მხოლოდ კონკრეტულ ქცევებს, არამედ ისეთ ემოციურ რეაქციებსაც, როგორიც არის შიში, სიხარული, ბრაზი და ასე შემდეგ. დაკვირვების გზით ემოციური რეაქციების სწავლის პროცესს, რაც აპირველია, არაპირდაპირ გამტკიცებას უწოდებენ, იმიტომ რომ ეს გამტკიცება ხდება სხვის ქცევებზე დაკვირვების გავლენით. მაინც რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს მოდელი, რომ ის მისაბაძი გახდეს? შეიძლება ყველა ადამიანი გახდეს სხვა ნებისმიერი ადამიანისთვის მისაბაძი მოდელი. ასაკვირველია, ეს ასე არ არის. აქ თუ შეიძლება ითქვას, გარკვეულ მოთხოვნები წაეყენება მოდელს, რომ ის სხვისთვის მოდელი გახდეს. მიბაძვის ალბათობა იზრდება იმ შემთხვევაში, თუ დამკვირვებელი გარკვეულ სარგებელს ნახულობს მოდელის ქცევის განმეორებით. მეორე, თუ თვით მოდელი დაჯილდოებულია რაიმე განსაკუთრებული უნარით, მაგალითად გამოცდილი მსახიობისთვის მიზღვნილი აპლოდისმენტები ზრდის ახალგაზრდა დამწყები მსახიობისთვის მისი მიბაძვის ალბათობას. ასევე თუ მოდელს მაღალი სოციალური სტატუსი აქვს, კომპეტენტურია, ძლიერი და გამორჩეული თავის საქმიანობაში. თუ მოდელი კეთილგანწყობილია დამკვირვებლის მიმართ, ესეც ზრდის ქცევის განმეორების ალბათობას და თუ არსებობს ემოციური შესატყვისობა მოდელსა და დამკვირვებელს შორის. დამკვირვებელი უკეთ ისწავლის ნიმუშისგან, თუ მას მაღალი დონის თვითეფექტიანობის განცდა აქვს, ანუ თუ მას ჯერა, რომ შეუძლია მიზნის მისაღწევად საჭირო მოქმედების შესრულება, ან ამ ქცევის ან მოქმედების სწავლა მაინც, თუ შესრულება არა. პიროვნული მიმზიდველობა, კომპეტენტურობა, ქარიზმატულობა, მნიშვნელოვნება, სქესის შესატყვისი ქცევა და ასე შემდეგ არის ის პირობები, რომლებიც უზრუნველყოფენ მიბაძვას. ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ არ არის სავალდებულო მოდელის ქცევა იყოს ერთმნიშვნელოვნად დადებითი ან უარყოფითი. სოციალურ კოგნიტური თეორიის მეორე ცენტრალურ მომენტს წარმოადგენს ადამიანისთვის დამახასიათებელი თვითრეგულაციის უნარი. ადამიანს შესწევს უნარი
მოახდინო ზეგავლენა თავის ქცევაზე და არა მხოლოდ ის, რომ სხვა შეუძლია მეორე ადამიანის ქცევაზე ზეგავლენის მოხდენა, ან თქვათ, სხვისი ქცევის შედეგებით შეიძლება ვისწავლოთ, არამედ ჩვენ გაგვაჩნია თვითრეგულაციის უნარი. ეს უნარი რასაკვირველია, თავდაპირველად ყალიბდება და გამტკიცდება გარემოს ზეგავლენით, მაგრამ უმაღლესი ფსიქიკური მექანიზმებს აქვთ იმის უნარი, რომ თვითრეგულაციის მექანიზმები ამუშავონ. მაგალითად, ბავშვმა იცის, რომ თუ უმცროს ძმას სათამაშოს გაუტეხავს, ის იტირებს, ამის გულისთვის შეიძლება ის დაისაჯოს, ამიტომ ის შეცდება, რომ ხელი არ მოკიდოს თავის ძმის სათამაშოს, ანუ არეგულირებს თავის ქცევას იმ მოსალოდნელი შედეგების გათვალისწინებით, რაც შეიძლება მოყვეს, თქვათ, მის მიერ განხორციელებულ რაიმე აქტივობას. ესე იგი, იმის წარმოდგენამ, თუ რა მოყვება შენ ქცევას, შეიძლება სხვა ქცევის განხორციელებისთვის გაგაწყოს და განახორციელო კიდეც ეს ქცევა. სწავლა ძალზე დამღლელი, არაეფექტური, საშიშიც კი იქნებოდა, თუ მხოლოდ ის ჩვენ საკუთარ გამოცდილებაზე იქნებოდა დაფუძნებული. საბედნიეროდ, ინფორმაციის ვერბალური გადაცემა, დაკვირვება საშუალებას გვაძლევს, რომ ავერიდოთ ძალიან ბევრ უსიამოვნებას და შევიძინოთ რიგი რთული ქცევებისა, რომლებიც სხვაზე დაკვირვების გზით, არაპირდაპირი გამტკიცებით, სხვისი შედეგების გათვალისწინებით შეიძლება იქნეს შეძენილი. სხვისი ქცევის შედეგები აისახება და შეინახება ხანგრძლივ მეხსიერებაში, რაც ჩვენ მნიშვნელოვნად გვათავისუფლებს შეცდომების ძალიან დიდი ტვირთისგან.